საიდუმლო ან პრივატული ორგანიზაცია, რომელიც გავლენას ახდენს მსოფლიოზე. თავისუფალი ქვის მკვლელები, ანუ Freemasons. რატომ არის დაფარული ამ ისტორიული და გავლენიანი საზოგადოების საქმიანობა და რას ნიშნავს მათი მთავარი იდეა, ახალი მსოფლიო წესრიგი. Глобальный теория ту глобальный შეთქმულება არსებული რეალობის წინააღმდეგ. Первый раз в Картул телесирцеში, ერთადერთი და ექსკლუზიური სატელევიზიო ინტერვიუ, როგორც თავადამობენ საქართველოს დიადილოჟის წარმომადგენენთან. Картул масонურ ორდენს, პალიტრანიუსის გადამღები ჯგუფი მასონური წესების დაცვით კონსპირაციულად ესტუმრა. მისი წევრების ვინაობა ჩვენთვისაც უცნობი დარჩა. ინტერვიუსა და ლოჟის გადაღებაზე კი მოლაპარაკებები რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. Макронების გაუჩნდება კითხვა თუ რატომ წერთ ინტერვიუს ამ ფორმით, ანუ თქვენ ბრძანდებით ფარდის მიღმა და ხმას ვცვლით ნაწილობრივ. Რატომ ასეთი ფორმა? საზოგადოება ნამდვილად ასე თქვა, ჯგუფად არის დაყოფილი, იმ მიმართებაში თუ როგორ აღიქვამენ ისინი მასონურ ორდენს, არიან რადიკალურად განწყობილი ინდივიდები, რომლებიც თვლიან, რომ მასონური ორდენი არის ისეთი ტიპის საძმო და ორგანიზაცია, რომელიც რატომღაც მათი აზრით საფრთხის შემცველია ქვეყნისთვის. არის ჩვენ და გასახარად საზოგადოების დიდი ჯგუფი, რომელიც პირიქით თვლის, რომ მასონური ორდენი არის სახელმწიფოს ის ხერხემალი, რომელიც უზრუნველყოფს მომავალში ქვეყნის მდგრად და სტაბილურ განვითარებას. შესაბამისად, საფრთხე მომდინარეობს ალბათ უფრო იმ ინდივიდებისგან, რომლებიც შესაძლოა უსუსურნად, მაგრამ მაინც მოახდენდნენ დარტყმას ჩვენი ოჯახის წევრებზე. დარტყმაში გულისხმობ მორალურ და ფსიქოლოგიურ წნეხს, მეტი არაფერი. მიუხედავად მედიაში გავრცელებული უამრავი ინფორმაციისა, მაინც მინდა გკითხოთ, რა არის მასონობა, რას ნიშნავს იყო თავისუფალი ქვის მკვლელი? მასონური ორდენი არის ნაზავი სხვადასხვა საინტერესო субкультурების შეიძლება ასეც ითქვას. მასონობა არის საკმაოდ საინტერესო ნაზავი, შეიძლება ითქვას კიდევაც პალიტრა იმ წოდნის იმ გამოცდილების, რომელიც დააგროვა კაცობრიობამ ბოლო საუკუნეების განმავლობაში. Масонობა, თავისუფალი მასონობა, ფრანგულ ინგლისურიდან სიტყვასიტყვით ნიშნავს ქვის მკვლელს. ეს არის მომბასა და სამსახურზე დამყარებული ორგანიზაცია, მორალურ ეთიკური მოძრაობა. მისი ჩამოყალიბების ფესვები ღრმად მიდის კაცობრიობის ისტორიაში. თუმცა, როგორც ამტკიცებენ, დღევანდელი სახით ორდენი აღმოცენდა მე-18 საუკუნეში. ჩანაწერებში დიადი მასონური ლოჟის დაარსების თარიღად 1717 წლის 24 ივლისი მიიჩნევა, როდესაც პირველი ოფიციალური დიადი ლოჟა დიდ ბრიტანეთში ჩამოყალიბდა. ის ცნობილია დახურული ორგანიზაციის სახელით, საკუთარი რიტუალებითა და სიმბოლოებით. დღევანდელ დღეს თავისუფალი მასონობა სხვადასხვა ფორმით არსებობს მსოფლიოში. ორგანიზაცია დაახლოებით 5 მილიონ წევრს ითვლის, რომელთაგან 2 მილიონამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს, 9 მილიონამდე კი ინგლისში, შოტლანდიასა და ირლანდიაში. მასონური ორდენის ზუსტი წარმომავლობა და მათი თავდაპირველი სახე დღემდე დავის საგნად რჩება. ამის ერთ-ერთ მიზეზად ისიც შეიძლება ჩაითვალოს, რომ დროთა განმავლობაში მასონობამ მნიშვნელოვანი ცვლილებები განიცადა. Поэма Regius Manuscripti არის უძველესი მასონური ტექსტი, რომელიც თარიღდება 1380 წლით. ძირითადად მთელი მასონური ისტორია გაყოფილია ორ პერიოდად: 1717 წელს ინგლისის დიადი ლოჟის ჩამოყალიბებამდე და მის შემდეგ. ტკიცდება მასონური ლოჟის არსებობა მე-16 საუკუნეშიც.
1717 წელს ლონდონის თავისუფალ კანატოსთა ლოჟამ დაიწყო ღია მოქმედება, რადგანაც ინგლისი საკმაოდ უსაფრთხო ქვეყანა გახდა. Სწორედ ესაა ის თარიღი, რომელსაც მრავალი ისტორიული გამოკვლევა თავისუფალ კანატოსთა მოძრაობის ჩამოყალიბების თარიღად ასახელებს. რატომ მიიჩნევ საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომ თქვენი საქმიანობა დაკავშირებულია უკანონო უარყოფით ქმედებებთან? ასევე ერთ-ერთი მოსაზრების თანახმად, თქვენ დიდი ზეგავლენა გაქვთ რელიგიურ კონფესიებზე, პოლიტიკურ პროცესებზე, სამხედრო მანიპულაციებზე. როგორ ახდეთ ამ ზეგავლენას, თუ კი ასეთი არსებობს? რა თქმა უნდა, მასონური ორდენის წევრები ბრძანდებიან სხვადასხვა სახელმწიფოში, სხვადასხვა პოლიტიკური წრეების წარმომადგენლები, სხვადასხვა მონარქიების წარმომადგენლები, სხვადასხვა ბიზნეს თუ რელიგიური სფეროების წარმომადგენლები. ის, რომ ისინი არიან მასონები, ეს არის ცალკე თემა. რას აკეთებენ ორდენის მიღმა ანუ თავის პროფესიაში, ეს არის მათი პირადი საკითხი, თუმცა არსებობს გარკვეული კრიტერიუმები, თუ როგორ უნდა და ვინ უნდა მოხვდეს მასონურ ორდენში. მთავარია მორალი, ზნეობა, პატრიოტიზმი, შესაბამისად ის პოლიტიკოსები თუ რელიგიური პირები, რომლებიც ამ ორდენის წევრები არიან, წარმოადგენენ თავის სახელმწიფოში გარკვეულ ინტელექტუალურ ელიტასაც. შესაბამისად ის ჯორები, რომ ეს ელიტარული საზმოა, ელიტარული საზოგადოება, გარკვეულ წილად სწორედ ამ ფაქტორებთან არის დაკავშირებული. მრავალი ისტორიული ნარკვევით თუ თხზულებით ცნობილი ადამიანების სახელი და გვარები დიადი ლოჟის გვერდით იკვეთება. ჩვენ არაფერს ვამტკიცებთ, უბრალოდ ამ ადამიანების სახელისა და გვარის მცირე ჩამონათვას გთავაზობთ. ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი. ამბობენ, რომ 1784 წლის 14 დეკემბერს ავსტრიელი კომპოზიტორი მასონური ლოჟის წევრი გახდა. 1785 წელს კი უკვე ოსტატ მასონი. კლასიკურ ნაწარმოებთა სერია სახელწოდებით მასონიკა მისი ერთ-ერთი მთავარი ნამუშევარია. მუსტაფა ქემალ ათათურქი. ათათურქს, თურქების მამასაც, ზოგიერთი მკვლევარი იტალიურ ლოჟას, აღდგენილი მაკედონია და ჭეშმარიტებას მიაკუთვნებს. ჰენრი ფორდი. დღემდე საუბრობენ მილიარდერ ჰენრი ფორდისა და დეტროიტში მდებარე მასონურ ლოჟა პალესტინის კავშირზე. მას ჰქონდა ძველი და მიღებული შოტლანდიური რიტუალის მიხედვით 33 გრადუსი. ალექსანდრე სერგეიძე გრიბოედოვი, თურმე 1816 წლიდან მასონური ლოჟის გაერთიანებული მეგობრების წევრი იყო. არ გაგიკვირდეთ, ამერიკის შეერთებული შტატების 33 პრეზიდენტზე ჰარი ტრუმენზე წამბობენ, რომ ის იყო ამერიკის 13 მასონი პრეზიდენტი, ბელონ ლოჯ ნომერ 450-ის წევრი. სერ ართურ იგნატიუს კონან დოილი. ართურ კონან დოილი მიღებული იქნა ინგლისში, პორტსმუთში, 1887 წელს, მასონურ ლოჟა ფენიქსი ნომერ 257-ში. გავრცელებული აზრით, წმინდა ფილარეტი, მიტროპოლიტი მოსკოვისა, რომელიც რუსულმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ 1994 წელს წმინდანად შერაცხა, იყო მასონური ლოჟების მომოკვდავი სფინქსისა და პოლარული ვარსკვლავის წევრი. იყვნენ თუ არა საზოგადოებისათვის ცნობილი პოლიტიკური და საზოგადო მოღვაწეები მასონური ორდენის წევრები და არიან თუ არა დღესაც? ეს იყო საქართველოს პირველი რესპუბლიკის მთავრობის 2/3, ისევე როგორც პირველი რესპუბლიკის პარლამენტის 2/3.
ისეთი სახელები და გვარები როგორც არის მაგალითად ნოე ჟორდანია, ნოე რამიშვილი, სპირიდონ კედია ეროვნულ დემოკრატიული პარტიის დამფუძნებელი, გიორგი გვაზავა, გიორგი ერისთავი, სხვა მრავალი თვალსაჩინო წარმომადგენელი იმ ქართული საზოგადოებისა, რომელიც აშენებდა თავისუფალ და დემოკრატიულ საქართველოს. მასონური ორდენის ფესვები და ტრადიციები, როგორც ისტორიკოსები ამბობენ, სხვადასხვა ორდენის და საზოგადოების საქმიანობაში იძებნება. დღევანდელი მასონობა სწორედ ამ უძველესი ტრადიციებისა და ორგანიზაციების ნაზავია, მათ შორის ტამპლიერების, გადარჩენილი რაინდების, რომელთა ნაწილი შოტლანდიაში გადაიხვეწა, ბარდისა და ჯვრის, ანუ როზენკროიცერების საზოგადოებისა, განმანათლებლობის ეპოქის მეცნიერებისა და ხელოვანების, ეზოთერული, კაბალისტური, ეგზოთერული და სხვა მიმართულებებისა. მასონურ ორდენს სხვადასხვა დანამატი სტრუქტურა აქვს, მათ შორის იურგის და შოტლანდიური წესდება, ნაწილი ძველი მარტინისტებისა, როზენკროიცერული საზოგადოება და მრავალი სხვა. ამ კითხვაზე ალბათ ბევრ ტელემაყურებელს და ასევე ჩემ კოლეგასაც აინტერესებს პასუხი. რა საქმიანობას ეწევა მასონური ორდენი საქართველოში? მუშაობა ძირითადად ხორციელდება სტანდარტულად ლურჯ ლოჟებში. ლურჯი ლოჟები, ანუ იგივე ცისფერი ლოჟები, მუშაობენ ყოველთვიურად. საქართველოს ტერიტორიაზე ასეთი ლოჟი არის 6, მათ შორის 4 არის თბილისში, ერთი ლოჟა არის ქალაქ რუსთავში და ერთი არის სამოგზაურო ლოჟა, რომელიც შუა აზიაში მოგზაურობს, ასე ვთქვათ. ეს ლოჟები იკრებებიან თვეში ერთხელ, სადაც ლოჟების წევრები, ძმები ერთმანეთს უცვლიან გარკვეულ ინფორმაციას, საუბრობენ სხვადასხვა საჭირო თუ საკითხებზე, წარმოდგენილია სხვადასხვა თემები, ესეები და ასევე ტარდება ის, რასაც ჩვენ და საზოგადოება რიტუალურ მუშაობას ვუწოდებთ. რა ხდება მასონური რიტუალების დროს? ეს სისტემა, რომლის მიმართაც განსაკუთრებული შიში არსებობს, რატომ ფიქრობ საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომ სიტყვა რიტუალი თქვენთან დაკავშირებულია როგორც სისხლიან შეკრებებთან? ტერმინი რიტუალი არის გარკვეული მოქმედებების სისტემატიური გამეორება. ჩვენთანაც ლოჟის გახსნა, ლოჟის მუშაობის მიმდინარეობა და ლოჟის დახურვა არის გარკვეული სტანდარტი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ რიტუალს. ამ რიტუალს არანაირი შეხება არ აქვს არც მისტიურ, არც რელიგიურ, ასე ვთქვათ, რიტუალთან. ეს არის უბრალოდ გარკვეულ მოქმედებათა ერთობა, რომელსაც ნამდვილად არც შეწირვასთან, არც სისხლთან და არც ყოველივე შავმელ ძალებთან კავშირი არ გააჩნია. ახალი მსოფლიო წესრიგი, ტერმინი, რომელიც მასონური სამყაროს მთავარი მიზანია, საზოგადოების ნაწილის აზრით ამ იდეის მიღმა ფარული და ბოროტი განზრახვებით წინასწარ დაგეგმილი მოქმედებები მიმდინარეობს, გასხმავებული პოზიცია აქვს ჩვენს რესპონდენტს. მინდა აუხსნა საზოგადოებას, რომ აქ არ არის საუბარი რაღაც ერთიან ისეთ სახელმწიფო შექმნაზე, რომელშიც დაიკარგება ან ეთნიკური, ან კულტურული, ან რაიმე ტრადიციული ფასეულობები. საუბარი არის მხოლოდ მხოლოდ იმაზე, რომ შეიქმნას ცივილური მსოფლიო საზოგადოება, რომელიც იქნება ჰარმონიული, მოსიყვარულე. მასონური ორდენის ისტორია, თავგადასავლები, ფაქტები და საქმიანობა იმდენად ფართოა, რომ ამ თემას ერთი გადაცემა სრულად ვერ გაშლის. ჩვენ მოკლე ისტორიული ექსკურსი გაგიკეთეთ და ექსკლუზიურად მასონური ლოჟის წარმომადგენლის ინტერვიუს შემოგთავაზეთ. ანალიზი კი თქვენთვის მოგვინდია.